პლატოზე რას ვიღებთ? სქესის გაგებას ვიღებთ დღეს. სქესის გაგებას ვიღებთ? არა, ოღონდ ამას ხელი არ რატომ აგვიანებ დიზაინის გაკეთებას? გამარჯობა, მე არ ვაგვიანებ და აი, კაიფი ხო? იქ ის დროს წიდახაჭე რა და მე გამოუწევ. კაი, მაქვე მოკოჭე რა აზრი აქვს ხო? მონიქვსა მოიცა? კიდე უნდა. ცოტა, ხო? მოიცა, მოიცა. შორე. ქაღალდი რომ მეშინია. თქვენი პროგნოზი ბებია გოგოა თუ ბიჭი? მე ვფიქრობ გოგო. ბებია თქვენი აზრით გოგოა თუ ბიჭი? გოგო. გოგოა თუ ბიჭი? უეჭველად გოგო. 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 ბიჭია. ბიჭი რა თქმა უნდა. მე მგონია გოგო. ბიჭი. გოგო. ბიჭია ბრატ. გოგო. გოგო. ბიჭი. დეიდა მითხარი პროგნოზი გოგოა თუ ბიჭი? გოგო. გოგო. გოგოა თუ ბიჭი? აბა თქვენი ბიჭი რა პროგნოზი. თქმა უნდა. ბიჭი. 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 გოგო. ჩემი აზრით გოგო. გოგო. გოგოა თუ ბიჭი? აბა დავითის და მარიამიშვილი. მე ვფიქრობ, ეს არის გოგო, ვინაიდან და რადგანაც გოგო არის მამის და მე ვუსურვებ, რომ გოგო იყოს. მე ასე გამიხარდება, მე ასე ვფიქრობ. ჩემი აზრით ბიჭია უეჭველი რა. ბაჩი ძალიან ბევრი ეწვალე, გოგოა თუ ბიჭი, აბა? ბაბუა, გოგოა თუ ბიჭი? ბიჭი. გოგოა თუ ბიჭი, აბა მითხარი. ბიჭი რა თქმა უნდა. გოგო გვინდა და გოგო გვინდა. ბაბუა, გოგოა თუ ბიჭი, ბაბუა? ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს, მთავარია ჯანმრთელი იყოს, გოგო იქნება თუ ბიჭი. ხუთი, ოთხი, სამი, ორი, ერთი. პანდორა დაავშინეთ ჩემი. ხო, ქართული ქონდა? რომელი ნიჭიერი იყო და მაინც მე ვერაფერი ვერ გადავიტანე.